პანდემიის და კრიზისის ფონზე ჩვენ თითქმის ყველა სექტორის გამოწვევებზე ვისაუბრეთ, მათ შორის ძალიან დეტალურად და ცხადია ინფორმაციას ყოველდღიურად ვაახლებთ. ერთ-ერთი მიმართულება და რეფორმა, რომელიც საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა, პერიოდულ ტექნიკური ინსპექტირება. ამ მდგომარეობა ბაზარზე, როგორ აისახა შეღავათები და საშეღავათო პერიოდი, რომელიც ძღოლებისთვის დაწესდა მომსახურების ცენტრებზე და ასევე რა სიახლეები 2020 წელს გრინვეის გენერალური დირექტორი ვახტანგ ებიტაშვილია საქმის კურსში სტუმარი. ვახტანგ, საღამომშვიდობის, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით ბექა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში რომ დავიწყოთ, ეს პანდემიის პერიოდი, როდესაც შეზღუდვები, უფრო სწორად შეღავათები დაწესდა მძღოლებისთვის, როგორ გადაიარა, ასე ვთქვათ, სექტორმა? რეფორმა, რომელიც არშან ამოქმედა მასშტაბურად, იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის და მისი, ასე ვთქვათ, უსაფრთხოებისთვის ავტოპარკის. როგორ მიდის რეფორმა 2020 წელს პანდემიის პირობებში? რა თქმა უნდა, პანდემია ჩვენზეც, ჩვენს ინდუსტრიაზე და კონკრეტულად კომპანია გრინვეიზეც საკმაოდ ნეგატიურად აისახა. პანდემიის პერიოდში, როდესაც მოხდა ავტოტრანსპორტის გადაადგილების აკრძალვა, ჩვენი ცენტრები პრაქტიკულად გაჩერდა, თუმცა სატრანსპორტო მიმოსვლის აღდგენისთანავე ჩვენი სერვის ცენტრები ჩვეულ რეჟიმს დაუბრუნდა ეტაპობრივად და ჩვენ დავიწყეთ ოპერირება სრულად საქართველოს მასშტაბით. არის თუ არა მოთხოვნა შემცირებული მომართვიანობა, უფრო სწორად, მით უმეტეს საშეღავათო პერიოდი არსებობს ძღოლებისთვის? მომართვიანობა საკმაოდ შემცირებული იყო საგანგებო პერიოდის განმავლობაში. მოგეხსენებათ, რომ ორი თვის განმავლობაში გადავადდა ტექნიკური ინსპექტირება იმ ძღოლებისთვის, ვისაც უწევდათ ამ პერიოდის განმავლობაში ტექინსპექტირების გავლა. მათთვის საბოლოო ვადად განისაზღვრა მიმდინარე წლის 21 ივლისი და ამ ვადის დასრულებამდე ყველა ავტომფლობელს მოუწევს ტექინსპექტირების გავლა. აქვე დავაზუსტებ, რომ საკმაოდ ბევრია ესეთი ავტომობილი, ვისაც საბოლოო ვადად ტექინსპექტირების გავლისა უწერია 21 ივლისი და სწორედ ამიტომ მინდა მიმართო ყველა ავტომფლობელს, გამოიჩინონ წინდახედულობა, იყვნენ პასუხისგებლიანი მძღოლები და დროულად მომართონ ჩვენს სერვის ცენტრებს ტექნიკური ინსპექტირების გავლის მიზნით. ჩვენ მომხმარებელთა მოთხოვნიდან გამომდინარე გავზარდეთ სამუშაო საათები და ამჟამად ვოპერირებთ დილის 9 საათიდან 19 საათის ჩათვლით. აგრეთვე ხო, ხوار შეგიმცირებიათ ცენტრების რაოდენობა გამამდინარე იქიდან, რომ თქვათ არ იყო შესაბამისი მომართვიანობა, საგანგებო მდგომარეობა იყო, ხომ არ აისახა ეს ცენტრების რაოდენობაზე? თუ პირიქით, ამ პერიოდ პანდემიის პერიოდში ჩვენ როგორც განვითარებაზე ორიენტირებული კომპანია შევძელით და ახალი სერვის ცენტრი გავხსენით ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე, რითიც უფრო მეტ ლოკაციაზე ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებელს მაღალი დონის სერვისის მიღებას ტექინსპექტირების. ანუ 21 ივლისამდეა გადავადებული ტექინსპექტირება ამ თვეებში, ვისაც უწევდა გავლა. დაახლოებით 3 თვე, როდესაც მანქანებს უნდა გაევლოთ, მათთვის დროა დარჩენილი დაახლოებით 1 თვე, ხო? შევძლებ თუ არა აი ამ ნაკადების სწორად მართოს, თუ ეს დამოკიდებულია მძღოლებზე, მაგრამ თავად კომპანიებიც, მაგალითად გრინვეი, რას აკეთებს იმისთვის, რომ ეს ყველა კომპანია სრულად მომზადებული არის აღნიშნული ნაკადებისთვის. სწორედ ამიტომ, როგორც თქვენ აღნიშნეთ ბექა, დაახლოებით 1 თვე არის დარჩენილი ამ ვადის ამოწურვამდე და როგორც აღნიშნე, არაერთ 1000 ავტომობილს უწევს ამ პერიოდის განმავლობაში ტექნიკური ინსპექტირების გავლა. თუმცა ჩვენ მზად ვართ მომხმარებელთა მოთხოვნიდან გამომდინარე ივლისის თვეში გავზარდოთ სამუშაო საათები და ჩვენს მომხმარებლებს შევთავაზოთ მაქსიმალურად კომფორტული და ხელმისაწვდომი სერვისი. სიახლეები რა არის 2020 წელს, რაც უნდა გაითვალისწინო მძღოლებმა? შეიცვალა რაღაც დეტალები მთავრობის დადგენილებით, იყო ამასთან და აპრილის თვეში მთავრობის დადგენილებით დამტკიცდა ახალი წესები ტექინსპექტირებასთან დაკავშირებით. არის გარკვეული სიახლეები, რომელთა ნახვაც ავტომფლობელებს შეუძლიათ ჩვენს ვებგვერდზე უმარტივესად წერტილიჯი, მათი სრული ჩამონათვალი ავტომფლობელთათვის პოპულარულ ენაზე არის მოცემული და მარტივად ასახსნელი არის. თუმცა აქ მე გამოყოფდი რამდენიმე მნიშვნელოვან ცვლილებას, რომელიც ძალაში შევიდა 1 აპრილიდან. ეს არის ავტომობილის საბურავების ეგრეთ წოდებული ასაკი,
შეზღუდვა დაწესდა და 10 წლამდე დაშვებული არის ავტომობილების საბურავების ექსპლუატაცია, ხოლო 10 წელს ზემოთ დაუშვებელია და ესეთი ავტომობილები ხარვეზდება. ავტომობილების საბურავების კომპონენტზე ძალიან დიდწილად დამოკიდებული არის გზებზე უსაფრთხო გადაადგილება, კონკრეტულად კი სამუხრუჭე მანძილი ავტომობილის და ავტომობილის მანევრირება, და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებაა, რომელიც საგრძნობლად გააუმჯობესებს გზებზე უსაფრთხო გადაადგილებას. გარდა ამისა, არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ცვლილება ავტომფლობელთათვის. კერძოდ, საქარე მინები, რომლებიც ერთ-ერთი ყველაზე უფრო მეტად ხარვეზდება, თუ კი ავტომობილს გააჩნია საქარე მინაზე წერტილოვანი დაზიანებები, 3 წერტილოვანი დაზიანება არაუმეტეს 5 მმ ზომისა, ეს ამ ხარვეზების გამოსწორების საშუალება ავტომფლობელს ეძლევა მომდევნო ტექინსპექტირების ვადის ამოწურვამდე. ანუ დახარვეზება არ მოხდება, ხო? ანუ ამ შემთხვევაში დახარვეზება არ მოხდება და ავტომფლობელს ეძლევა საკმაოდ დიდი პერიოდი იმისათვის, რომ მოახდინოს 6 თვე ან 1 წელი. დიახ, მინიმუმ 6 თვე ან 1 წელი. მადლობა, ხო, წარმატებები, გრინვეის წარმატებები, ზოგადად რეფორმას, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ავტომფლობელებისთვის, ზოგადად უსაფრთხოებისთვის. გრინვეის გენერალური დირექტორი ვახტანგ ებიტაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.